მოგესალმებით ყველას. კაი ნაშრომი ვარ. სუმიცა მაყრია ტანზე. თუ არ იშრომე ისი არაფერი გამოვა. ზოგადად ეს როგორია იცით? როდესაც ადამიანი თეორიას სწავლობ უნივერსიტეტში და ამა თუ იმ საკითხზე, მაგალითად სამედიცინოზე აბარებს ადამიანი და თეორიას სწავლობს. შემდეგ ამ თეორიას ჭირდება აუცილებლად პრაქტიკა, ჭირდება აუცილებლად შრომა ყველაფერს, რაც არ უნდა ცოდნა კონდეს ადამიანს, თუ ის ცოდნა პრაქტიკაში არ დაინახე, არ გამოიყენე, ყველანაირ ცოდნას არ აქვს ძალა, არ აქვს ფასი და ეს ყველაფერი უბრალოდ ერთგვარი, აი ესე ვთქვათ, მაკეტის ფორმას მიიღებს, რომელიც არის დღეს. მაგალითად, მაკეტის ფორმა აქვს დღეს უბრალოდ ცოდნას, უბრალოდ სასწავლებელს, ვიღაცა იტყვის, რომ აი მე ამ სასწავლებელში ვარ, მე აი ცოდნა პროფესორი ვარ, ის ვარ, ეს ვარ. თუნდაც როგორ არის, იცით? სხვა პასუხით იცოდეს ადამიანმა ესა თუ ის ლიტერატურა დაწყებული ბიბლიით, ვეფხისტყაოსნით, ნებისმიერი პოემით, მოთხრობით თუ ლექსით, თუ ეს ყველაფერი საქმით არ იქნა აღორძინებული, საქმით არ იქნა განხორციელებული, ამ ყველაფერს უბრალოდ ექნება მაკეტის ფორმა. რომ ეს ყველაფერი არის უბრალოდ რა რაღაცა. დღეს რო ჩვევიათ ხოლმე საარჩევნო სლოგანებს რაღაცა ბტყელ-ბტყელ, თითქოს ბძნულ რაღაცებს მიატყეპებენ ამა თუ იმ ბანერზე და საქმით აბსოლუტურად სხვა რამე ჩანს. აბსოლუტურად საქმით ხედავ სულ სხვა რამეს და ეს ყველაფერი ზოგადად მაგაზე მეტყველებს, რომ ადამიანი მხოლოდ დღეს არის შენივთული რაღაცა ბწყელი სიტყვები და მხოლოდ ადამიანი არის შენივთული, რომ ვიღაცას თავი მოაწონოს, ვიღაცას აი ესე ვთქვათ, თავი მოაჩვენოს, რომ აი განათლებულია, აი მცოდნეა, აი ბრძენია, აი ეს იცის, იცის, თუმცა საქმეში როგორ არის, იცი? საქმეში არის ნოლი. რომ შეხედავ ხო, აი პროფესორი გეგონება რაღაცა მეცხოველეობაში, მემცენარეობაში, რაღაცაში. მაგრამ რომ იხვიდე და უთხრა, ხო, აბა მოდი ჯიგარო, აგერ მაჩვენე, ხბო მაჩვენე, ღორი მაჩვენე, შენი გაზრდილი, კურდღელი მაჩვენე, აბა ყანა მაჩვენე, შენი ბაღი მაჩვენე, შენი დამყნული მცენარე მაჩვენე, ხო ხვდები? არა, ეს არის უბრალოდ აი რაღაცა წაიკითხა და ეგ არის. ამიტომ არის, რომ დღეს საზოგადოება სამწუხაროდ აი სუფრაზე დაჯდება ხოლმე და აი ტყელი სიტყვებით მიდის საუბარი, რომ ქვეყანას გაუმარჯოს საქართველოს, დიდი ყანწებით, რავი, ჩუსტებით, ბოტებით, რავი, კრამიტით, თუ ქოშით, თუ რაღაცით არსვავენ ადამიანები ქვეყნის სარწმუნოების, მომავალი თაობის, ბავშვების, მეუღლეების, მოხუცების, დედების, მამების, ყველას ადღეგრძელოს. თუმცა ეს ყველაფერი საქმით არ ჩანს. მიხვდით? ამიტომ დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანები, როდესაც ცხოვრობთ, საქმეს აქვს დიდი მნიშვნელობა. იმას კი არა აქვს, რითი მოიწონებ თავს შენ, ანუ რასაც შენ ამბობ, ამას საქმით უნდა მოახდინო ამის განხორციელება და ერთგვარი ის უნდა იყოს,
როგორ არის, იცით, მითითებას ერთგვარი სტიმული უნდა იყოს მშობელმა, სტიმული უნდა მისცეს შვილს, მამამ შვილს, ბაბუამ შვილის შვილს, დედამ შვილს სტიმული უნდა მივცეთ, ზოგადად ესეთი რაღაც არის. მიხვდით? ახლა და დღევანდელი ყოფაცხოვრება არის წამხთარი, დღევანდელი ყოფაცხოვრება არის ნაგავში ჩაფლული, მხოლოდ ცოდნა ძალიან დიდი გვაქვს. ცოდნა დიდი გვაქვს იმაზე, რომ გააჩერო ნებისმიერი ადამიანი იტყვის, რომ მე მორწმუნე ვარ, იტყვის, რომ მე ვიცი საქართველო, ვიცი ისტორია, იტყვის, რომ მე რა პრობლემაა, ძმაო, მე ქართველი ვარ, იცი რა, აი მე მაგარი, საქმით სამწუხაროდ ეს არ ჩანს. მიხვდით? სამწუხაროდ ეს ყველაფერი ილუზიურ ცხოვრებას ემგვანება და ასე მგონია ქუჩაში რომ დავდივარ, ვირტუალურ კომპიუტერში რომ ვირტუალური თამაშებია, იმ ვირტუალურ თამაშებს ემგვანება დღეს უკვე ადამიანის ყოფაცხოვრება. ადამიანები უკვე აი თითქოს ვირტუალურ იმებში არიან, ხვდებით, ცხოვრებაში. და დაიკარგა პატივისცემა, სინდისი, ნამუსი, ზრდილობა, კულტურა, საქმით განათლება, სიტყვით კი არა, აი საქმით განათლება. გამიგე, რომ წესიერი ჩაცმა, წესიერი დახურვა, წესიერი პატივისცემა, დიდის, პატარის, მოხუცის, იმის, ამის, საქმე ჩვენ გვჭირდება, მეგობრებო, არა ილუზიაში ყოფნა, არა რაღაცა, აი ესე ვთქვათ, ბრტყელი განცხადებები, არამედ ჩვენ გვჭირდება საქმე და გვჭირდება, როგორ არის, იცი, აი ადამიანები უნდა გამოფხიზდეს და ილუზიაში კი არ ვართ ჩვენ, როგორ არის, იცი, დახმარებას როდესაც ვითხოვთ ღმერთისგან, დახმარებას როდესაც ვითხოვთ სამყაროსგან, ბუნებისგან, ამისგან, იმისგან, მთავრობისგან თუ ვიღაცისგან, ხო, ასევე საკუთარი თავისგანაც უნდა დავიწყოთ დახმარება, საკუთარი თავი უნდა წამოვაყენოთ. ფიქსე და საკუთარი, აი ესე ვთქვათ, საკუთარი მაგალითის მიმცემი უნდა გავხდეთ ჩვენ საზოგადოებისთვის და აი როგორი თემა, იცით, სიზმარში კი არ უნდა ვცხოვრობდეთ დღეს, როგორ ვცხოვრობთ, ილუზიაში კი არ უნდა ვცხოვრობდეთ დღეს. კომპიუტერში არის ადამიანის ცხოვრება, რეალურ ცხოვრებაში არ არის. აი მაგალითად ადამიანს გარდაეცვლება, დედა, мама, მეუღლე, შვილი, ან ვინმე, აი რა როგორ არის, იცი, ერთ პატარა, აი ესე ვთქვათ, რაღაცა პატარა კომენტარს ან პოსტს დაწერს მაგალითად Facebook-ზე და ამით მთავრდება იმ ადამიანის, აი ესე ვთქვათ, ნუგეშის ცემა, იმ ადამიანის რაღაცა, აი რაღაცა ისიც ყალბი, იმიტომ რომ მეორე წუთში ან მეორე დღეს უკვე იმ შენი ახლობელი მეგობარი მოკეთე რომ იყო და ის რომ იმ წუთას გასაჭირშია, ხო, მეორე დღეს შენ უკვე აღარ გაინტერესებს და უკვე შენ ანუ ეს ვითომ კომპიუტერში წერ ვიღაცას, გამი, აი ვირტუალურში გადავედით ჩვენ ცხოვრებაში და ადამიანები ნელ-ნელა ცივდებით, ნელ-ნელა, აი როგორ არის, იცი, რომ აი ქუჩაში რომ დავინახავთ გაჭირვებულს, ან მშიერს, ან ძირს დაგდებულს, ხო, და ასეთი ვიდეო არის, ხო, ხვდები? ანუ ვიდეო გადის და აი ყველა ყურობთ YouTube-ზე, აი ესე ვთქვათ, რა ქვია იმას, Facebook-ში და პოსტები და ტელევიზორში და იქა და აქა და ანუ რაღაც ერთგვარი ნოსტალგია მოგვივა და რაღაც ერთგვარი აი თითქოს და აი დედა რაღაცა ორი ღერი ცრემლი გადმოგვივარდება და ვსიო ეგ არის ჩვენი. მაგრამ ქუჩაში რომ შეგხვდეს, რეალურ ცხოვრებაში რომ შეგხვდეს, გამიგე, ადამიანი მოხუცი წაიქცა ძირს, ბავშვი ცუდად გახდა, ადამიანი ცუდად გახდა, ვიღაცას მანქანა დაუფუჭდა, სადმე ტრასაზე, სადმე
რაღაცას ხო ხვდები? რაღაცა მჭირიალ ხინი ან რაღაცა, ანუ გაივლები. ანუ ეს მე არ მეხება, მიმიხვდი? ან ზაღა მოხუცია ძლივს ადის ავტობუსში თუ მშიარია თუ ხელის კანკალით რაღაცა პატარა ფულს გთხოვს. არა, ეს შენ არ გეხება. მიხვდი? ეს არის ეს არის უბრალოდ რაღაცა ზღასღაპარი. ნუ შენ სხვა სამყაროში ცხოვრობ. მიხვდი? აი ესეთი ცხოვრება მოვიდა დღეს და დღეს ჩვენ ადამიანები ცხოვრობთ კომპიუტერში. დღეს ჩვენ ვირტუალური ადამიანები ვართ. მიხვდით? და ზოგჯერ ალბათ მგონია რომ მეც ალბათ მოსე ვირტუალური გონი ვარ. მიმიხვდი? ალბათ რომ იყურებთ ვირტუალური ვარ. ხვდები? აი რობოტი რო არის ხოლმე რომ აი რა რაღაცას გეიმინგ თამაში რო არის. მე მგონი ესეთი რაღაცა შტაბეჭდილება მრჩება ხოლმე, როცა ადამიანები კომენტარს მიწერთ ხოლმე და ძალიან ხშირად შეურაცხყოფას საც ძალიან არ ერიდებით შეურაცხყოფების დაწერას, არ ერიდებით ესე ვთქვათ ლანძღვას გინებას, უხამ სიტყვებს, თუმცა იმას ვერ ხედავთ, ვერ ამჩნევთ რომ მე რობოტი არ ვარ, მეც ადამიანი ვარ, მეც მშია, მწყურია, მტკივა, მეც განვიცდი და წლებია უკვე ათეული წლებია და ერთი ვიდეო კი არ არის და ორი და ხუთი და 10 ვიდეო წლებია 10 წელი, 15 წელი, 20 წელი, ვინ ძალიან დიდი ხანი მის, ზოგი 5 წელი მიყურებ, ზოგი 7 წელი, დიდი ხანია. მესამე YouTube არხი არის ეს, თუმცა მანამდეც ჩემი ცხოვრება მარტო ვცხოვრობ, ჩემი ცხოვრება აი ესე მარტო მუშაობ, თუმცა მე მარტო რატო გონია რომ მე მარტო ვარ? უბრალოდ თქვენ კადრში ერთ ადამიანს ხედავთ, რომელიც გონია რობოტი რაღაცა. მარტო არ ვარ. ხდებით? უბრალოდ ამას ვერ ხედავს ადამიანი, რომ ვიღაცას გონია რომ მარტოა, ხო? მაგრამ რაღაცა თავისუფალი დრო რომ ჩება ხოლმე, რომ მოვიდე და ჩემი რაღაცა გულის ტკივილი, ჩემი ერთგვარი მართლა სამშობლო სიყვარული, მართლა ერთმანეთის ოჯახის სიყვარული და მწუხარება თქვენთან ერთად სიხარული გავიზიარო იმის მაგივრად, რომ ამა თუ იმ ვიდეოზე ვისაუბროთ და მრავალ ფერომნებაზე გადავიდეთ, ხო? ეგრევე ვიწყებთ ხოლმე შეურაცხყოფას. იცი რა, მოსე, მიდი რა შენს აი ესე ვთქვათ იმას მიხე, ღორებს მიხედე, შენზე ბოცვებს, შენ საქმეს მიხედე. მიხვით? ეს ძალიან ძალიან საწყენია, იმიტომ რომ თქვენ რასაც ხედავთ, თქვენ არ ნუ ხედავთ მოსეს და ნუ ხედავთ რობოტს. ხვდებით? თქვენ უნდა ხედავდეთ საკუთარ თავს ჩემში. ამიტომ ჩემ მე გასწავლით არა იმას, რომ მე რაღაც პროფესორი ვარ და ბრძენი ვარ. მე გასწავლით თითეული ქართველის ცხოვრება როგორი უნდა იყოს და იმის მიუხედავად რა პროფესიაც არ უნდა გვქონდეს, ჩვენ მოსამართლეც რო იყო, პროკურორიც რო იყო, ჯარისკაცი იყო, თანამშრომელი პოლიციელი იყო, შავი გაგების იყო, წითელი გაგების იყო, ყვითელი იყო თუ რა სპორტსმენი იყო, ხო? ადამიანს როგორ არის, იცი, ნებისმიერი პროფესია ეს არის ერთგვარი რაღაცა ჩარჩო. აი მაგალითად ხარ პოლიციელი, ხარ ჯარისკაცი, ხარ მოსამართლე, ხარ სიტყვაზე ნებისმიერი, გინდა პედაგოგი იყავი და გინდა სპორტსმენი. ეს თქმენი შეძენილი პროფესია არ არის სამუდამო. მიხვდით? ის რასაც თქვენ ამ ვიდეოებში ხედავთ, მეცხოველეობას, მემცენარეობას, მებაღეობას, მშენებლობას, იქ აგურია, იქ ტალახია, იქ სახურის გადა სახურა არის გადახურვა, არის ფუნდამენტია თუ მყნობა, თუ ღორის მოვლა, თუ ქათამია, თუ ბოცვერია, თუ რაც არის, ეს ჩვენი სულის ნაწილია, რომელიც ამის გარეშე ქართველის ცხოვრება არ შეიძლება. მიხვდით? აი როგორ არის, იცი, ქართველი და ვაზი ერთად უნდა ცოცხლოდეს. მიხვდით? და ოდით განმე მე ბაბუა მეტყოდა ხოლმე,
на да ჩემი წინაპრები მასწავლიდნენ ხოლმე რომ როდესაც შემოსევები იყო როდესაც უნდა აიჩეხებოდა პირწმინდათ და იწმებოდა სოფლები ადგილები და ისტორიაში უამრავი მაგალითია ესეთი ქართველ კაც გულის ჯიბეში ქონდა რა თქმა უნდა ერთ-ერთი იყო ვაზის ლერწი რომ მიდიოდა რა რამიშელობა და აჭრიდა იმას სველ ტილოში იმაში გამოახვევდა და თუ მოკვდებოდა ვასთან ერთად კვდებოდა და დაარჭობდა იმ ვას რომ სიტყვაზე ამ ტერიტორიაზე გაჩეხავ ამ ტერიტორიაზე ამოა და მე შვილმომავალი ისევ წაიღებს და გაამრავლებს და ჩვენი მიწა ჩვენი ცხოველი ჩვენი ბუნება სულ ესე სისხლით აგვაქვს მოტანილი ჩვენს ისტორიებს რო გადავხედოთ თუმცა ეს ძველი ისტორია არის რაც დაკარგულია და მხოლოდ ახალი ისტორია არის საქართველოს შემორჩენილი მაგრამ ის ახალიც რაც არის შემორჩენილი აქედანაც კი ნათლად ჩანს რომ სუ ომში და დავიდარაბაში ვიყავით ჩვენ ყოველთვის ამიტომ როგორ არის იცი ომი რო დაიწყებოდა ახლა ის თვითფრინავი ხო არ იყო რომ გამოიქცეოდა იქ ცეცხლი ერთი კოშკიდან მეორე კოშკზე გადავიდოდა და ამ უკვე ხალხს იცოდე რომ სუ ომში და იმაში იყო და შესაბამისი ბუნკერი გამოქვაბული რაღაცა ქონდა და მოსახლეობა ცხოველით ფრინველით ყველაფრით ნელ-ნელა როგორმე გაეხიზნათ მოეფარებინათ და გაეყვანათ აქედან არასდროს ქართველი კაცი ომიანობის დროს არ დატოვებდა აი როგორ არის იცი არ დატოვებდა აცხოველს ფრინველს სცენარეს უყურადღებო თუ რამე საშუალება შეიძლებოდა აი ერთგვარი მაგალითად ავიღოთ ჯარისკაცის მამა ხო შუა გაგანია ომია ეს არ არის მეგობრებო ეს უბრალო რაღაცა ფილმი არ არის ზოგჯერ იმ ფილმში ცოტა სხვანაირად უნდა დავინახოთ ჩვენი წინაპრების სულიერი გაგება რომ აშუა გაგანია ომია გამიგე ახლა მიხეცე რო ყოფილიყო ურჯულო ისი ესე რაღაცა არა სიტყოდ ახლა მე რო შუა ომში მოხდე ხო არა აქვს მნიშვნელობა სულ რო დუღდეს ყველაფერი და იქ რო რაღაცა მცენარე და ვაზიდები ნახო ხო თავის ფესვები ენებდა და დაუწყე იმას კოცნა ცხოველი დავინახო ფრინველი დავინახო რაღაცა ჩემთვის ერთგვარი ის არის აი რაღაცა ასე მეგონება რომ რაღაც ჯოჯოხეთში რომ უცებ 6-4 ელემენტები გამოჩნდება ამიტომ ის ჯარისკაცის მამამ იქ დაინახა ის ვაზი ერთგვარი აი როგორი სითბო და სიყვარული იყო ხვდებით რომ ქართველი კაცისთვის ცალხელში რომ იარაღი ეკავა ქართველ კაცს მეორე ხელში გუთანი ეკავა ტავი ეკავა და იცავდა ქვეყანას იცავდა ეზო კარმიდამოს მამულს და ეს ერთგვარი იმიტომ არის რომ ჩვენ ქართველები უნდა ვიცოდეთ ცხოველების ფრინველების მცენარეების ბუნების სოფელი ანუ არა ვირტუალურად აი მე მაგალითად ახლა არ ვიცი ვერ გეტყვი ფეისბუქი არ მაქვს შეგნებულად არ მაქვს ფეისბუქი და არ მაქვს სულ იმიტომ რომ ერთ-ერთი რო ჩამიხედე რო სასაღადღაცა საფა რაღაცა ვიღაცას მოწერო გამიგე ბიჭო ადამიანს ვერ იცნო ფეისბუქზე ანუ რაღაცა ყალბი სურათები ყალბი ვიდეოები რაღაცა აი ახლა აი მე რაც ვარ ეს ვარ გამიგე რა მე ისე ცხვა ხო არ იმას ვიზა ფოტოშოპი რა საჭიროა მე ფოტოშოპი რაც ხარ რას მალავს ანუ ეს ერთგვარი ის არის დები და მე ამ ფეისბუქზე იყო ყანების გათოხნაო მოსავალი მაქვს მოსაღებიო რაღაცა და ერთ-ერთი რო იყო ჩემს საახლობლოში ბიჭო აი მოსაღები მაქვს გასაღები ანუ მოწეული მაქვს იქ რაღაცებს ბეღელი რაღაცებს ვაშენე ფერმას იმას ჯო დავინტერესე მე თვითონ თბილისში ცხოვრობ ზეგაცი გოგორბუში ცხოვრობ რა ფერმაზე არის ბიჭო მიდის იგი რაღაცა მე დამაინტერესე მე ვთქვი კაცურა წამოვლმეთ შენი ან ფერმა მაჩვენე ან ის ყანა მაჩვენე რომ ბიჭო რაღაცე მე მიყვარს ხოლმე სადმე ფერმაში სტუმრად წავალ ყანაში მყნობა რაღაცა რომ რაღაც ახალი დავინახო რაღაც სიახლე რაღაცა დავინახო გამიგე ჯმივედი და ბიჭო ავადით კორპუსი მე ვთქვი ფერმა სადა დაიცადე მოდიო
მეთქი ალბათ კორპუსში სასადმე ან ცხენში ზემოდ კრიშაზე სადმე რაღაც არის მეთქი რა ვერ მივხვდი ან ან შეიძლება აივანზე ქოთნებში ან რაღაცეებში აქ ან ტაშში რაღაცა რომ წვანილი რა ეგეთები მაგალითად მინახია თბილისში აი აბა სახლში რო ადამიანს არ აქვს მეტი ადგილი და აივანზე რო ორი ღერი მწვანილი ერთი ორი ღერი სიმიდი და რაღაცა დამინახია ხოლმე და ერთის მხრივ გული დამეწვა ხდებით რა ადამიანს რო მიწას მოაშორე ეგრეა თუ მივედი ჩართო კომპიუტერი მეთქი ალბათ სადღაცას უნდა რა ვიღაცას მიწეროს გადარეკოს და ალბათ წავალთ მე გამეგეთ ჩართო დაიცადე შეხედეოდე რა ანუ არ ვიცი მე ვერ გეტყვის აი კომპიუტერის შიგნით ანუ არ ვიცი რაც არ ვიცი არ ვიცი გამიგე შევიდა სადღაცას რაღაცა თამაში იყო რაღაცა იყო იქ დააფათურა ხელები იმასკნა იქ აი ჩემი მოსავალი ჩემი ფერმა და შევჩერებიო რა ესე მე მაგალითად ქუდის გარეშე აი უკუდოდ არ დავდივარ იმიტომ რომ ჩემთვის ქუდი არის ჩემი ნამუსი სინდისი აი ყველაფერი მეტყვი ჩემი ქუდის გარეშე ერთი ალბათ დასაძინებლად თუ მოვიხდი ქუდი დავდივარ ე ქუდი აი ესე ევიციე ზემოთ ცოტა იმიტომ რომ ეს თვალები აქავიდა შუბში ევიდა თვალები შევჩერებიო რა ერთი 10 წუთი 15 წუთი უყურებ ვიღაცა დადის იქ გაიგე აი ესე მე ვარ ყოფთები იქ დადის რაღაცას იმაშובה იქ რაღაცა მირბის მორბის რა არ ვიცი ახლა იქ რა დადის რა მოდის ჯო იმაშובה ამაშובה და უყურებ ახლა ბიჭო ახლობელ და ეხ მე უთხარე ბიჭო ერარი მეუთხარი ბიჭო და ცოტა ბოლი რო გაგივა ხელში რო თოხი გეკნება გამეკა და რო მოთოხნი და მიწერო პირში შეგეყრება და ოფლი რო გამოგივად ეს ოფლი რო ჩამოდის და აი ესე და თვალებს რო ხწვავ და წყალი რო გამოგელევა და ლიჟბი წყალი დალიო და სულ აღარ უყურებ ცივი იქნება თუ თბილი მეუთხარი ბიჭო ეს რა არის აგერა დაჭხაკუნა აგერა გვერდე კაი სავარძელში ზიხარ იქ რაღაცა ტკბილეული გაქვს იქ ცივი წყალი კოკაკოლა რამე ეს რა ფერმა არის მეუთხარი ეს რა არის ბიჭო მეორე დაღარ თქვა მიხდი ეს არის ბიჭო დაცინვა მეუთხარი ფერმა არის მოსავალი რა რას მელაპარაკები ანუ ადამიანი რო ამაზე გაიზრდება როგორ არის იცი და რა უნდა უთხრა იმ ადამიანს? ამიტომ ვამბობ, რა ვირტუალურ ცხოვრებაში ვცხოვრობ და ქუჩაში რომ დავდივარ ხო აი რაღაცა აი ასე მგონია რომ რობოტები დადიან ადამიანის მაგივრად. ხდებით რომ ანუ რაღაცნაირად საქმეში უნდა გადმოვერთოდო, აი ბოლი უნდა გაგუდიოდეს. მიხვდით? აი რაღაცა ის უნდა გქონდეს, რეალურში უნდა გადმოვიდეთ რომ აი როგორ არის, იცი მე რომ მივდივარ ბაზარში რაღაცის საყიდლად რო ვიცი იმისი ფასი ხო? აი როგორ არის ციცი რა აფერ უთრა იმას დამიკელიო ამა ბოლი აქ ადენილი იმის მოყვანისთვის მიხდი და ეს რო კორბუჩი რო ზიხარ შენ რა პოპკორნს და სემიჩ გაზ და რაღაცას იმას უწკაპუნებდა რო არიცი გამიგე თუნდაც ის ბოლი რო აგდის იმ ვენახის და იმ ხილის და ბოსტნეულის მოყვანაში რო იმას ტყავი გაძრა მიხდი და გასაფხულზე რო დაიწყება ხოლმე და ყველი რო 6 ლარიღის 5 ლარიღის 7 ლარიღის სულელდები თქვენ წარმოდგენა არ გაქვთ რამხელა შრომა უწევს იმ ადამიანს ვინც ის ძროხას უნდა უაროს თელი დღე მერე ის უნდა დაბანოს მერე ის ყველი უნდა მოწმელოს ძროხა ამოიყვანოს თელი პროცესებია ეს არ არის რაღაცა 5 წუთი არა აი თელი დღე შეიძლება აი მე რო დავიწყებ ხოლმე დილაზე ავდგები საქმე რო დამთავრდებას შუა დღესა საჭმელს შევჭამ და ისევ ხელთავიდან იწყება მე გამიგე აი მიდი შუა დღე მოვიდა ანუ ცხოველია იმას მიხედე ამას მოხედე და კრიალებს ასე მონაკვეთი გამიგე და ბოლი ასდის და თქვენ წარმოდგენა არ გაქვს ის გლეხი ის ბებო ის მოხუცი როგორ შრომობ და მიდი ხარ შენ და რაღაცა 7 ლარად 6 ლარად ყველს იყიდი არა, არა მეგობრებო, ესე ცხოვრება, ესეთ ვირტუალურში ცხოვრება კატასტროფა არის. აუცილებლად უნდა გამოფხიზლდეთ და ამ კომპიუტერის გარეთ გამოვიდეთ და ისე ვიცხოვროთ. ხო ხდები რომ ისე არ გამოვა არაფერი, ერთი შეხედა. აა ბევრს არ იცეს, ეს ჩემი გაჭირებული კომპიუტერი თუ რა ქვია. 24-ია. ბევრს არ იცეს, გამიგე.
ეს რომ რაღაცა ჩემი სათქმელიც თქვა. ხო ხტები, ამიტომ ახლა ჩემი გინები და შეურაცხყოფით, აგინეთ, რამდენიც გინდა და შეურაცხყოფა მომაყენეთ. უბრალოდ ამაზე თქვენ თავს აყენებ შეურაცხყოფას, იმიტომ რომ მე როგორ არის, იცი ღმერთის ხატის რჯულის ბუნების ამ დალოცვილი მიწის წინაშე ჩემს მოვალეობას პირნათლად მოვიხდი და ვიტყვი, მე რა შემეძლო, უფალო, მე რა შემეძლო, ჩემო მიწაო, ჩემო ბუნებამ, ჩემო საყვარელომ, ქვეყანა, რა შემეძლო გამიგე, ჩემი გასაკეთებელი, აღმე იმე ფრენა მიარ ვიცი. და აგერა თოხი მომეცი და იმაში მაქვს, აგერა. აა მიწი თუ არ სულ, აბა ახლა კისერში იმაში სუსახე სუმიციანი მაქვს. შრომა არის. მიხვდით, იმ შრომაში ბოლი გამოგდის თუ ერთ-ორ სიტყვას ძველად ესე იყო ჩემ ბავშვობაში, რაღაცას, რაღაც კმილ სიტყვას იტყვი ერთმანეთში 19-ის, 18-ის თუ რამიდის იქ ხალხური სიმღერა იყო, გალობა იყო, რაღაც კმილ სიტყვა იყო, ენაცვალე, რა დრო იყო და ჩვენ უფრო მეტი ხო შეიძლება რომ გავაკეთოთ? უფრო მეტი რაღაცა ხო შეიძლება მივდგეთ იმის მაგივრად, რომ დღეს ერთმანეთის შეურაცხყოფით, ერთმანეთის ლაფის დასხმით, ერთმანეთის რა რაღაცა ცუდის და ხელის გაშვერე ჯობია, მოდი დავიწყოთ, მოდი შეუდგეთ, მოდი რაღაცა გავაკეთოთ, ხო ხდები? ამიტომ ეს რაც არის ზოგადად ყველაფერი ჩვენ ქვეყანას რაც ეხება, ყველაფერი ჩვენ გვეხება. არ აქვს მნიშვნელობა რა პროფესიის ვიქნები მე თქვენ ნებისმიერ. ამიტომ ეს არაკორექტული შეიძლება იყოს, სულ რომ არ ვიცოდე ეს საქმე, მაგალითად შეიძლება რაღაც საქმე არ ვიცოდე, მაგრამ იმ საქმეს რო დავწერ, ახლა ბენზოცელი თავიდან რო ხელში დავიჭირე, აყალი გამოსული რო იყო, ხმე მექანიკურ ცალს უბერავდი, ახლა არ ვიცოდი იმანაფერ, მაგრამ აღა სასარა რა ვერ გამეგო რაღაცა, ხა რაღაცა გავაფუჭე, ხა რაღაცა გავაკეთე, ხა რაღაცა დავდე და კომენტარში მე რა ვიღაცამ ცოტა მეტი იცოდა, იმან მითხრა, იქ ცოტა ნაკლები იცოდა, იმენ მითხრა, ცოტნე ესე მიდის გამეგე. აბა ის კი არ არის, არიქა პროფესორი ვიყოდე და არ ესე ნუ იღებ რომ თითქოს მე ვინმე შეურაცხყოფას გაყენებდეთ, არა ბატონო, არა ესეთი რაღაცა გულშიც არ გაივლო, მე ვცდილობ რომ ჩემი საქმით რაშიც შეხება, აი რაშიც შეხება მაქვს, იქ რაც ცუდი დავინახე, რაც კარგი დავინახე, რომ ის გადმოგცეთ და ერთად რაღაცა გავაკეთოთ. თელტანში მიწა მაქვს ჩაყრილი, ახლა შრომა ისე ბამბას არ თოხნიდი და ან მიწა შეგეყრება თავში ხა რაღაცა. კარგია. კარგით მეგობრებო, დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა ყველაფრისთვის, ყველას მადლობა, ვინც სულ კომენტარებს წერთ, იმათაც მადლობა, იმიტომ რომ რა არიცით თქვენ რას წერთ, მაგრამ შეიძლება მოვიდეს დრო და მიხვდეთ რას წერთ და მე ამისთვის თქვენს ერთგვარი ან განიცადოთ თქვენს იგივე, რასაც მე ზოგჯერ განვიცდი ხოლმე. ამიტომ პატარა ბიჭი არ ვარ, დიდი ხანია უბრალოდ წვერს და თმას ვიპარცავ ხოლმე. ჭაღარა კაცი ვარ, პატარა ბიჭი, 20 წლის და 25 წლის ბიჭი არ ვარ, საგმაოდ შრომა თავისას აკეთებს ხოლმე, მაგრამ მაინც მინდა რომ რაღაცა, ისე არ მინდა მოვკვდე, ისე არ მინდა გარდავიცვალო, რაღაცა ჩემი რაღაცა პატარა ჩხირი მაინც ჩემი არ დავდო რომ რაღაცა გავაკეთოთ, თორე ცუდის გაკეთებას არაფერი არ უდგას. უცებ გააკეთე. შენ კარგი მითხარი, რას გააკეთე? ცუდის გაკეთებას რა უნდა? აა კლელობას, ყაჩაღობას, ბოზობას, ბოდიში ამ სიტყვაზე ჭათლახობას, იმას ამას რა უნდა? შენ კარგი მითხარი. მიხვდი? შენ კარგი მითხარი. აი კარგის გაკეთებაა, თორე დაანგრევას რა უნდა? აი შენ მომითხარი მე შენ. ხვდები? ამიტომ ჩვენ ნუ კი ვანგრევთ. არამედ შენება დავიწყოთ. ის მაინც რაც გვაქვს, იმას ნუ გავაცამტვერებთ და დავდგეთ. ის კი არა რა შენ აპროფესიის ხარ, შენ აი არა, ყველა დავდგეთ გამიგე. ვიცით თუ არ ვიცით, აი საქმე თვითონ გვასწავლის.
მიხვდი ეს ისეთია რომ აი ყველა თითო ღერი აგური ჯერ საკუთარ სულში საკუთარ გულში დავდოთ და დავიწყოთ საკუთარი თავის გამოსწორებით საკუთარი თავის სიყვარულით და იქნება მერე ყველაფერი ისე როგორც საჭიროა და ნელ-ნელა წავალთ კარგით დაგემშვიდობებით დიდი